Adigenis municipalitetში პირველ რიგში მოსაწესრიგებელი არის სარწყავი სისტემა. Იქ თუ სარწყავი სისტემა მოწესრიგდება, შემდეგ ეტაპობრივად ნელა-ნელა ყველაფერი განვითარდება. ამასთანავე ერთად გვაქვს სოფლები ჯერ კიდევ დარჩენილი, სადაც შიდაგზებია მოსაწესრიგებელი. Da ამიმართულებითაც მუშაობთ და ამიმართულებითაც საკმაოდ სერიოზულ თანხას მიცვალესინებთ მომავალ ბიუჯეტში, რომ რა თქმა უნდა მომავალ წელს ამას ყველაფერს ვერ გავაკეთებთ, მაგრამ პრიორიტეტები ეს იქნება. Აუცილებლად სარწყავი სისტემა, შიდაგზები, სოციალური მდგომარეობა, იცით რომ არ არის თვალსაჩინო, რომ იქაც საკმაოდ ახალგაზრდებს გათვალისწინებული, რომ პირველ ეტაპზე ჩვენ სოციალურ დაუცველ ადამიანებს და ოჯახებს დავეხმაროთ.